მოგესალმებით, მეგობრებო. დაგემრდით ახალი ვიდეოთი. დღეს ჩვენ ერთად არის საფსონა. საფსონ შეიძლება მესალმო საზოგადოებას. მოგესალმებით, სასტავი. ხო, როგორ ისახლეთ ვართ ახლა? ვეწვიეთ ახალ საიტს, რომელიც არის Roblox Wild. მეც პირველად მისმის ამ საიტის შესახებ. მოკლედ, დაუკავშირდით საიტს. Robuxების გამომუშავების საიტი არისო, როგორც გითხრეს. ან ვაფშე სანამ ამ თემაზე გადავიდოდეთ. Ну, პირველში არასდროს არ მიდგომს ეს. და მგონი პირველად ვარ თქვა ამ ვიდეოში სათვალეს გარეშე საფსონ. ხო, ამ ვიდეოში ვარ სათვალეს გარეშე, იმიტომ რომ მიკეთია ლინზა, ეხა ბევრი კომენტარი მაგაზე აღარ დამეწეროთ. ლინზები მიკეთია. ხო და სათვალე ხან მიკეთია ხოლმე და ხან არა რა. მოკლედ გადმოვიდეთ ამ ახალ საიტზე Roblox Wild-ზე. არ ვიცით რამდენად სანდო არის და როგორ და რანაირად მუშაობს, აი წარმოდგენა არ მაქვს. უბრალოდ ჩვენმა მეგობრებმა გვირჩიეს საიტი. შედეთო, ვითამაშეთო, გატესტეთო და მაგის მიხედვითო გადაწყვეტეთო რა სიზამთო რა. ხო და საიტს დაუკავშირდით, მოგცეს 500,000 რობუქსი. ანუ რაც არ უნდა რეალური იყოს ან არარეალური იყოს, აი ვარეფრეშებ საიტს და ხედავთ რომ 500,000 რობუქსი მიცის. ანუ საიტის შემქმნელებს დაუკავშირდით და 500,000 რობუქსი დაგუჯინეს. ხო, არ ვიცი ახლა რამდენად სანდო არის, არ არის სანდო. საიტიდან რობუქსები ვერ გაგვაქვს, ეგეც გაითვალისწინეთ, ანუ ტესტავთ ახლა იდეაში რამდენად მუშაობს, არ მუშაობს, წაგვაგებინებს, არ წაგვაგებინებს. შეიძლება ჩემს აკაუნტზე გაზრდილია შანსები. არ ვიცი, მოკლედ, უნდა გავტესტოთ რა. არც ის არ ვიცი რა პროფიტი გვექნება საიტზე და რანაირად. შესაბამისად, აღწერაში იქნება ჩემი პრომოკოდი. პრომოკოდი და ანუ ეს ლინკი. პრომოკოდი არის MelFlyHope და Roblox Wild-ის ლინკი შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ. ამ ლინკით დარეგისტრირდეთ. არ ვიცი, შეიძლება რაღაც პროფიტი გქონდეს. ჩემი კოდის გამოყენებით. Ну, небесме შემთხვევაში სტატისტიკაში დაისახება და გადავწყვეტავთ როგორ და რანაირად მუშაობს და ჩვენს გააგებინებთ რა. ხო, პლუს მაგას ვინ საიტს იყენებთ და სამ ლეველზე ხართ ასულები MelFlyHope-ს კოდში ჩაწერთ. და რავი, რა პლუსი გვაქვს მე და შენ არ ვიცი, ნახდა და არ ვიცი, მაგრამ ანუ პრომო კოდი სტატისტიკის მიხედვით რო ჩემგან ხარ შემოსული, შეიძლება გამოიყენო რა. ეგ არის და ეგ. ხო და ეგეც არ ვიცი რამდენად სანდო არა, ვერ ვიძახი რომ ანუ ჩარიცხეთ რობუქსი ან არ ჩარიცხოთ. ეს არის სატესტო. ანუ არავის არ მოგიწოდებთ ჩარიცხვისკენ. შანსი არის მაგაზე კომენტებს, ანუ არც გავაკეთებთ 100 წელი რა. იმიტომ რომ არ ვიცით სანდოობა. რობუქსჯიზე გეუბნებით რომ სანდო არის, შეგიძლიათ რობუქსები და შეიყიდოთ რობუქსჯის საიტიდან რა. გავტესტოთ, ნახოთ, არ ვიცი. მაგრამ მედიდად იმედებს ვერ ვამყარებ საფსონ. და რა, ანუ არც მგონია რომ ამათთან სპონსორობა გავაკეთებთ. არ ვიცი, ნახოთ უკვე ძალიან ცოტა შორი თემა არის. ეში მასაკნას რა გამოიხატება ეს. ხო რა, პლუს ამას ვიდეოც არ მოიჭრება არანაირად, რაც არის ეგ არის 100%-იანი. ზედმეტი მეების გარეშე. მაგ არის ისინი რა, თამაშები. და მინუსი არ ხარ რა. კაი, მოკლედ შემოვედით ბომბის იმაში, ხო? საფსონ. ეხლა გიგნება 5 ბომბი და ბომბას არ უნდა დავაჭიროთ ხელი როგორც ვთქვი. კაი, დავიწყოთ 200 რობუქსით, ხო? კაი. აა, აქ უკვე 224 ქეში გავიტანოთ. ატაკი. აა, ну, плюс 24 რობუქს. ზემოთ, სუსუ ზემოთ. მარტო. გავიტანოთ. 224. საინტერესოა საფსონ. გავიტანოთ. ჩემი ხო ეს? კი, კი, საფსონ. აი გაიტან. ცოტა მეცინება ეხა რა სასო. ცოტა მეცინება. რავი, არ ვიცით მან, რა და ვიცი. აი გაი. 500,000 რობუქსი გვაქვს. დავდოთ 1000 რობუქსი. საინტერესო. აუ სასო. ჩამო. აუ სასო, რაღაცა ძალიან მეცინება სასო. ძალიან მეცინება სასო. აუ ნაი, მართლა გეუბნები მინა მეცინება. კეი, ან როგორ დავიჯერე რომ ხაი სწორად ვაჭრინდა ეს ბომბები მე არ იჭიტება. აი ხვდები ხო რასაც გულწყვა, ხაი ხა უყურე. ეს პროგრამულად ხა შეიძლება ისე იყოს გაწერა, ამას ხო ვაჭრები. ხა შეიძლება აქ ვაჭრი ბომბი არ ციდოს და ალგორითმზე იყოს დამოკიდებული ბომბი დადოს თუ არა. ხვდები საფსონ? აჰა, დადო. აი ვიცი ძმა. ანუ მეგრე პროფიჩი გახვედი. ამუღამებ? კი. აუ, აი აქ უკვე ბომბი ეგრევე. ნახოთ, აი რამდენიმე ჯერ ჩადოთ და საინტერესოა რა იქნება. ფუჩე. ჩა.
10000 პროფიტი წაიღო 10000 დავაი ე რა ბიჭო 10000 დავდეთ ე შეძაღლო ასე რომ მეგობრებო უნდა გავიცანო უკვე ან უკვე აბანას გაურეცხავსო ეჯირო ბიჭარა როგორ არა აი აბანას გაურეცხავ რა ვიც მეbo რა გითხრათ აბა მოიცავა ერთუთი აქ 24-დან 1-ში შანსი არაა ძმა მაგრამ აი ხა ეს დაბალი მასზე მოქცევს ხო აა დაჟე ერთს რომ იმას არ შევი მინუსი ხა შეიძლება რა ძალიან ცოტა სიმადე და ცოტა თემადებ რა და მიდი 24-ზე აუწეე ხო და 1000 დაუდე და გეტყვი სადაც დაჭირო დავაი 1 2 3 4 5 5 10 15 20 25 ანუ 25-დან 1 არის რა აა ვერ დაიჭერ შანსი არა აი აქ პროსტა შანსი არა აა ეი შანსი არა ძმა აქ პროსტა შანსი არა დები ხო? ანუ მინას ვერ აქვს. ეგ ასაგებია. კაი, აქ შევაგდოთ რამდენი? 100000 შევაგდოთ, აუცილებ. დავით, თუ გახვართ მოგება შენი. ეი, რა ქნა? ეი. 24 მაინზე გიყენია. რა დიგენერატი ვარ. სამსონ არ უნდა გეთქვა. მე გავგიჟდი მე 100000 და 200000 წავიდა. კი, ჩაულებრ. ახლის პირობებში დაიკარგა ეს. საინტერესოა. ეს დიახ, არ გამიმეორეთ მეგობრებო. მოდი 50000 რობუქსი შევაგდოთ სამსონ. რა ვიცი, მაგ ესეთი ვიდეო მოგათ იშვიათი არის ხო სამსონ? აი, გამოდი ახლა მაქედან და იქ შევიდეთ. ნახე პროფიტში გაგიყვან ეგრევე სამსონ. ბიჭო, კაუნდაუნ რო გიწერდე. ხო, ანუ მაგას კიდე ჩალკი ვხადავ. მაგას კიდე ჩალკი ვხადავ. ანუ ვერ ავანას გავურებს ოფსონ. რა ვიცი, ეს კი არის შანსები. რა, 70000 უკვე. ხედავ. ანუ გავდივარ ხო, ესე იგი, გამოდის ხო რაღაც. კი. ანუ ხალემ დაუნო ძმა და ეს ვისა წყნარებს? აუ, თუცა მახარა. არ მჯერა, მე ესეთებს არ მჯერა ძმა. რა ვნახოთ ხა? აი რა საჩევით კიდე, აბა кейს ბათ. აა кейს ბათელი არ გინდა. кейს ბათელი იქნება, ვის უფრო ძირებული ამოვა და აი ეგ აი რა გინდა, краში გავშვათ? კიდე ხო. და ეს უკვე დაწቀბული არის თუ როგორ არის ხა ჩვენი საქმე? 500 5000 და ისადე. აი, დაველოდეთ და ნახოთ რა ვიცი, მაგ ესეთ რაღაცებს მე რა. ან არასდროს ამხნევ შეხება რა გულწრფელად გავნებით ასეთ რაღაცასთან რა. დავაი, შეუშვი ახლა. მაქსიმუმ რობუქსი ჯიჯმებო. ხალმ დაუნო ძმა. ეს გიჟია რა უნდა. რა უნდა ძმა? წყნარად ავარ უნდა მოსავიღო. ნაიცა და ელოდი. ანუ უკვე. ერთი კიდე დავაჭირე, წინ გამოვიდა. აა, кеш დაუთო ხო, გამოტანილი გაქო. რამდენი გამოვიდანე? უი, მე წეღან ძალიან ბევრი დავდე ბიჭო მგონი. ა 5000 შევედი ძმა. ა ძენა მე მგონა 5000 არ შეგვიშვა. ვა, სამსონ ხედავ შენ, უკვე პროფიტში გავიდი ძმა. კი. ერთ 500000 თუ დაუკრა. აი მოდი ახლა კიდე გავუშვათ, აი საკაიფოდ გავუშვათ აბა. მინდა 1-10 ჩაუ. 10000. და. აი 10000 შენ სახელზე ძმა. 2x და ერთად. არა, არა. ამის მერე გამაზე. აი მის მერე ახლა რა იქნება ეს გამაზე? ცოტა ჩაუდე. და მაგის გავუშვი. 2000 გავუშვათ ახლა მოდი. აი. და მე 10000 შენ ახალს ძმა. ე, დავაგვიანე ძმა. რა ქნა? შეძაღ დავაგვიანე. აუ, საიტი ნენა, გაჭედილში. ნახე რა ერორო. Calm down error. მიდი ძმა. კაროჩი რა. კაი, ეხლა გავუშვებს ბლომოც. Calm down ძმა, ბევრი დავიჭე, calm down, დაწყნარდიო ძმა. 2000 დადე უკვე. კი. დადებული. ანუ ეს იწება?
რამდენზე ავიდე საფსონ? 1-3x-ზე. 3x-ზე ვერ გაკაჩავს მაგრამ. გაკაჩავს. შანსი არა ვერ გაკაჩავს. გამოიდან. შენ ვიმყოფილი ხარ ძმა? 3x-ზე გა აა რავია, მაგრამ გითხრა. რაგინე, სტო ხაი 50000-ს შეუშვა. ჰა. შეუშვა 50000-ს. არგი. არა ბიჭო, არა, არა, მე მგონია რომ რაღაცა მომატებულია და რა, აი არ ვიცი რა. ეხა кай რა ეს ეხა რა არის? 10-ზე წავიდა რა. სადაც ის ახლა ეხა 10 გამოიდა რა. ხო, რავი, საფსონ. ნუ საბოლოო ჯამში რა. არ ვიცი, დაწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ ამ საიტთან დაკავშირებით. ახე ბრატ, ეს წავიდა კოსმოსში. რავიცი, არ ვიცი. დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამ საიტთან დაკავშირებით, ვაფშე სანდო არ არის სანდო. გატანელი გაქვთ თუ არა რობუქსი ვაფშე. შევესწიოთ და გავტესტოთ რა. და ვნახოთ. აა ფეისებში გადაიდება. ეს რავი, გაიბაგა მგონი ძმა. ეს წავიდა. რას შობა ეს ძმა? და ვაქრო 100000 შეგეგდო ბრა, რამდენს გამოვიდა დიას რო? აბარია ბიჭო. გაგაბაკა, აი ხა ჰოი მის გაპარიცმა. ეს 50000 ეგრე ვაფეთ ხდება. ხო და ის არის ხალხო, რა ქვია, რობუქსში შეიძლება ტესტავდეთ სანდოიო. ეხა ეს გავტესტოთ ნახოთ რა, ვიცი. მეჭובה, მაგრამ ნახოთ რა. გამოვაგდე. აი რა. აი რა ჩემო საფსონ, აი რა. არა ძმა, არა, მოდი, თაუერი ვნახოთ რა არის. აუ, გა ეს ვაფშე სასაულია ძმა. აი ეს ვაფშე 7000 გაუშვოთ. და ეს რა არის? ეს არის რა არის? მაგრამ დადე ხო? ნუ რატო არდებს? აუ, რა ბანზობა ჩემი კა. ამას ირჩევ? უყურე. და ქეშაუც რა წვევი? 18000 გაგაკ ძმა. ხედავ? უმარტივეს რა, უმარტივეს. რამდენი გაიტანე? 18000. ბიჭო, აუ, არ ვიცი რა. აი წარმოდგენა არ მაქვს აბსოლუტურად მომატებულია, შანსი არ არის მომატებულია. ანუ არ მაქვს ინფორმაცია მაგაზე არანაირი რა. შესაძლოა ვერაფერს ვერ გვიძახით დასკვნას, მაგრამ ეხა 300000-დან 400000-ზე ავედით. ჩვენ აქ მეორე ის უნდა გავაკეთოთ ტესტი. აი, აქ კიდე რაღაც შეიძლება. მეორე აკაუნტი შევქმნა ხალხო, სადაც იქ მე თვითონ ჩავრიცხავ რობუქსზე, ჩემი რობუქსი თვითამაშებ და იქ ვნახოთ ერთი ამდენად გამართლებს, მაგრამ რაღაცა ცოტა ისინი მგონია მე რაღაცა. ზოგადად ესეც საიტებს არ ვენდობი ხოლმე ზოგადად. მაგრამ ნახოთ, რა ვიცი, თქვენ უნდა დამეწეროთ, თქვენი კომენტარები აქ ახლა აღსანიშნავი და ამიტომ თქვენც ახლა მომწამდეს უყურებთ კომენტარებს, უნდა ჩახედოთ აუცილებლად და უნდა გამოვიტანოთ მაინდან გამომდინარე დასკვნა. კეისებში გადადია ბა. საიტ კეისებში. კეისებში, кейს ბატლებში? არა, არა, მარცხნე. სად? კეისის რო აწერია. ხო. აი ეს რა არის, აბა. გავხსნათ ხო кейს? ანუ ისე გავხსნათ როგორც არაფერი, ხო, საფსუ? ანუ თითქოს ცოტა რობუქსი ასე ვთამაშობთ. ეხა ეს რა არის? აა, ჩაფლავ. აი ეს ცოდი რა ღირდა? არა, მაგრამ ის იყო ლეგენდარი თუ რა, უფრო кайდან გადავიდე. წავედი მეგობრებო, წავედი. რა ლეველია აკაუნტი? აა, ამო გასაგებია. გასაგებია. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით და თქვენ კომენტარებს ველოდები ხაი ამ ვიდეოს ქვეშ. აბა ნახვამდის და ერთმანეთს ვხვდებით შემდეგ ვიდეოში.